თიატრი შემდეგ ბოლნისი. მომავალში ზუგდიდი დიდი დადიანების საგვარეულო სასახლე და კიდევ ბევრი ადგილი, სადაც ჟურნალისტები ერთი დღით დაძაბულ გრაფიკს და გადარბენებს ვივიწყებთ და მთელი ყურადღება ჩვენს მიმართა ამოპყრობილი. კომპანია Marigold-ის ფოტოგამოფენა უკვე მეორედ ტარდება. სახალხო პროექტი, როგორც მას კომპანიის მესვეურები უწოდებენ, ამჯერად რიყის პარკში ვიხილეთ. 30-მდე ფოტონამუშევარი და მოდელების რანგში ქართული მედიის წარმომადგენლები. Ეს უკვე მესამე პროექტია. Ჩვენ ამჯერად ვიყავით ბოლნისში 26 მაის, მათივე თხოვნით, რომ ეს 26 მაის დაემთხვა. Იქ მიუხედავად იმისა, რომ იყო წვიმიანი ამინდი, მაინც გამოვედით, იმიტომ რომ ეს პროექტი ეკუთვნის ხალხს და გათვლილია ხალხისთვის. Თბილისი იყო ბოლნისში და დღეს ბოლნისია თბილისში. Და ვიმედოვნებ, რომ რაღაც სასიამოვნო საღამო გამოვა. Თამამად ვიტყვით, რომ Marigold-ის ფოტოპროექტი ერთ-ერთი იშვიათი გამონაკლისია, სადაც ქართული მედია მიკროფონებით ხელში გიჟივით არ დარბის და მშვიდად საპატარც ლოკაბებში და ჩოხებში გამოწყობილი პოზირებს. Проекти, რომ თავდება ყოველთვის თბილისში, ანუ დღეს ბოლნისი არის სტუმრად თბილისში. Არის 30-მდე სურათი, ფოტოსურათი წარმოდგენილი, მედია პროექტია ეს. შემდეგი ფოტოსესია ჩვენ უკვე დაგეგმილი გვაქვს, ეს იქნება ზუგდიდში, დადიანების სასახლეში გვინდა და რა თქმა უნდა ამ პროექტის მონაწილეები ისე ვიქნებიან მედიის წარმომადგენლები. ყოველთვის საინტერესო პროექტები აქვს ხოლმე კომპანია Marigold-ს და ძალიან მომწონს ხოლმე და გულშემატკივარი ვარ მათი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგია, როდესაც ასეთ ღონისძიებებში ჩართულები არიან ხოლმე ჟურნალისტებიც. თბილისი მაინც თბილისია და გამორიცხულია რაიმე მსგავს, ჭორმართალი არ მოხვეს. ფოტოგამოფენის ერთ-ერთი გმირი ჩვენთვის უკვე კარგად ნაცნობი პატარა მსახიობი ნუკი კოპალეიშვილია. ჰოდა გოგონას სოციალურ ქსელში საქორწინო კაბით, თანაც ჩოხაში გამოწყობილი ყმაწვილის გვერდით გამოჩენამ დიდი აურზაური გამოიწვია. ძალიან სასაცილო იყო, მე და ნუკი ვიყავით, ესე ვთქვა, დაწყვილებულები და რაღაც გვერდებზე Facebook-ის გვერდზე, აი ნუკი გათხოვდა, ეს ბავშვი გათხოვდა, პატარა არაა, ჯერდა რაღაცეები წერს. უჩვეულო იყო, მომეწონა ჩემი თავი ჩოხაში და ცოლს თუ მოვიყვან, აუცილებლად ჩოხა რამე ცხენი. ანუ რა თქმა უნდა, წერ რომ ყველაფერს რომ ხალხმა გაიგოს, რომ ანუ ამდულად არ გათხოვილა და ეს ხოლოდ ფოტოსესია. ზოგი იჯერებს, ზოგი არ იჯერებს, მაგრამ მეორედ მათ შესაქორწინო კაბა, პირველად ვიყავით ბოლნისში, ისო Marigold-ის ფოტოსესიაზე და ჩვენებაზე და მეორედ უკვე არ. გეტყვით, რომ არც ნუკი გათხოვილა და არც ერთი ამ ჟურნალისტებისგან. ეს უბრალოდ კომპანია Marigold-ის მორიგი ორიგინალური წამოწყებაა, რომელსაც Marigold-ის დამფუძნებელი სახალხო პროექტს უწოდებს და პერიოდულად სამამულო მედიის წარმომადგენლებს ყურადღების ეპიცენტრში ცოტა ხნით მაინც აქცევს.